Superligis 22-ე ტურში ქუთაისმა თბილისის მგზავრები დაამარცხა და Superligis ლიდერად დარჩა. თამაში ქუთაისის სპორტის სასახლეში გაიმართა. ქუთაისელებმა მესამე პერიოდში მასპინძლობაზე უპირატესობა 13 ქულით მოიპოვეს, თუმცა სიტუაცია მალე შეიცვალა და ანგარიში გათანაბრდა. ძირითადმა დრომ გამარჯვებული ვერ გამოავლინა. შეხვედრის 40 წუთის თავზე ფრე 73-73 დაფიქსირდა და დაპირისპირება ოვერტაიმში გადავიდა, სადაც მასპინძლებმა მეტი მობილიზება გამოავლინეს და გამარჯვება შეძლეს. საბოლოო ანგარიში 85-81 ქუთაისელთა წარმატები დასრულდა. გამარჯვებულთაგან 17 ქულით ბომბარდირი ივან მიკულიჩი გახდა, ხოლო ძმებმა დავით და გიორგი ბარბაკაძეებმა ორმაგი დუბლები მიითვალეს. უძიმესი მატჩი იყო, ორივე გუნდი იცით, რომ ქუთაისი 2010 წლიდან მგზავრებს ვიბრძვით პირველ რიგში 4-ეულში გასვლისთვის, შემდეგ უკვე მაღალი ადგილების დაკავებისთვის. მგზავრებმა ბოლომდე იბრძოლეს, კიდევ ერთხელ მგზავრები ძალიან პერსპექტიული, ძალიან ძლიერი გუნდია, ძლიერი მეტოქეა ყველასთვის. იოლი მეტოქი აღარ არსებობს უკვე საქართველოს ჩემპიონატში და მე მოხარული ვარო კიდევ ერთი გამარჯვების მოპოვება შევძელი.